გამარჯობათ. გამარჯობათ მეგობრებო. პირდაპირ კაი ხასიათზე რომ დავდგეთ, გვაქვს თეატროლოგიის გამონათქვამი? ჯგუფში გვიგდია, გვიგდია, სად გვიგდია? აჰა. თეატროლოგიის არაერთი კარგი გამონათქვამი. არა, ძალიან მაგარია, ხო. მოიცე ხა. ეხლავე, აბა წავიდა. თამარ ჩარკვიანს, რომელიც გაგდებულია დარბაზიდან, არ მოეწონა და ეს გამიკვირდა, იმიტომ რომ როდესაც 60 წლის ქალი ისე რომ შენთვის ნებართვა არავის მოუწია დელეჩვა დღეს საღამოს ეფერები უნებართვით მიშა სააკაშვილს ღია ეთერში თქვენ რომ მე ცოტა კომპლიმენტი მითხრათ ამაში რა არის ცუდი ამის ფონზე არ ვიცი ხო ну და კიდე არის დამამშვიდების გარეშე გამოგიშოთ ხო რიტორიკული კითხვა ну ყველაფერი შეიძლება დააბრალოთ მაგრამ გონება მახვილობა ნამდვილად არაკლია ენაგუმატობა ეს რა თქმა უნდა გურული წინაპრების არია არა თან ის რომ დაჟე მიშასთან ანუ როგორი ის იყო იცი მაღალი კლასის შუტკა და ეს ბულინგი რა რომ კაროჯე მიშასთან მოფერება ხო უკვე პრობლემაა მიშას რო ეფერები აუ ძალიან პრობლემური ხა შენ რო გითხრა რომ მიშას ეფერები და თან უნებართო ეფერები მიშას ანუ ნებართო არ მო ეგ აი ორმაგი რა ხო ნებართვით რო ეფერები ხო და მაგასო ნებართვით რო ეფერები აი სოფო ჯაფარიძე ხო ნებართვით იმასაკი კარგი ქალბატონი არის მართლა გული მწყდება მაგ ქალბატონზე ძალიან გული მწყდება რატო და რო გოგონაზე მოდი ესე ვთქვა გოგონაზე გული მწყდება და მაგრამ ნუ ის ნებართვით ეფერება უნებართო და რაღაცა მძინარე მიშასთან რო შედიხარ და ეფერები გუბაზები გვაქვს ეტენები მიშას და არ მიიღებს ანუ მიშა რომელს არ მიიღებს გუბში გვიდევს ხო გუბაზები თუ აქ არის გაში გავუშვათ გუბაზები რა სხვა გზა არა გვაქვს ჩვენ რო გუბაზები არ გავუშვათ წავიდა ვაში ჭიდაობას დავდიოდი ბევრჯერ დავიწყე ალავთაბურე რაგბიზე დავდიოდი ცოტა ხანი. აი გავაჩერე. ჭიდაობაზე დავდიოდი ბევრჯერ დავიწყე, არ დავამთავრე. დამთავრება ჭიდაობის არა არის. ოლიმპიური მედალი. ხო, არ დავამთავრე. ჭიდაობაზე დავდიოდი და პირველი ვინც დაეტაკა იტირა. მე კიდე შევიდა, ხო? არა, გამოვიდა. მე სხვაგან შევიდა. მე გოგოებში და იქაც დაეტაკა. გოგოებში ჭიდაობაზე. ვიღაცა იტირა გამოვიდა. რაგბიზე ხა წავიდა. სპორტი ახლა მაშინ იყო გავრცელებული. მაშინ. არჯიში ფიზიკური აქეთ. ხო, ეხა უყურეთ ტუდა ვარჯიში. შავა. ჩვენ მოვიპოვეთ უბაზის ფოტო. 21 წლამდე ფოტო მოვიპოვეთ, გურმ დადოეთ ფოტო დაჟე. აუშა? ანუ გუბაზი გაბარიტებით არის ზუსტად იგივე. ჭიდაობაზე არ შეიძლება. ვერც ჭიდაობაზე ვერ შევიდოდა. რაგბზე მით უმეტეს ვერ შევიდოდა. ბატონ პირველ ხაზში რაგბს სჭირდება მასიური ადამიანები. ან მოდი მაშინ ფოტო გავხსნა. სხვათაშორის ჭიდაობაზე ზიმეწონოსან კატეგორია. აი ეს ან რაგბზე ან ჭიდაობაში, ან სადაც ძალისმიერ სპორტში. აი ეს. ეს ზაბლა ახალია. ხო. აი ეს მოცემულობა რაიმე ძალისმიერ სპორტში ბიჭო. რაგბი პირველი ხაზი რა. თუ პროსტე ესე უნდა იდგეს. სუმო ძმაო. სუმო შეიძლება, სუმო არ უხსენდება. ჩვენთან არ გვაქვს ჯერ. მაგ პერიოდში არ იყო სუმოს ალბათ. სუმო ეგ პოპულარული. ვარჯიში ტუდასუდა. ეს კულტურა იგივე ოპერიდან მიშა რო ამბობდა რა რომ მეფეხბურთზე დავდიოდი ტრანსპორტში. ეს კულტურა ამბობდა. მეო, ანუ მიშამ როგორ დასვა ეს ეგ ყველაზე მაგარი ჟულიკია, ვინც ვიცით, ანუ კაც შეუძლია კადრება, თორე ყველა იჟულიკებს ეგრე. ესეც მაგარია. არა, აბასაც შეუძლია კადრება, ხო მიხვდი რა, ბარონ მიუნჰაუზენ, მე მაგალითად დედაჩემი მიკითხავდა ხოლმე ბარონ მიუნჰაუზენზე რაღაცებს და ბავშვობიდან მახსოვს იმას, რომ ყובה ჩემი თავი ამოვათრიეო და ისინი რაღაცა მიშა რასაც კადრულობს, კიდე უფრო მაგარი მიშამ თქვა რომ ურბანული ლეგენდა იყო ესეთი გაბაზრებული, რომ მიშას აჩმორებდნენ სკოლაში. არ აქვს მნიშვნელობა მართალია თუ არა. მეგონი მართალია, თქმა უნდა. შენ სკოლაში სწავლობდა, ხო? პირველი. ძალიან ბევრი თბილისის ფორში შემორჩენილია. მართალია თუ არა, ეგ არ ვიცი. უბრალოდ გავრცელებულია. კაცი გამოვიდა და თქვა, რომ მე უძველი ბიჭები ვერ მაჩვენებდა პირიქით მე არა არა ჩვენებდა მაგრამ უკრძალავდა სხვების ჩაგვრას ან მიშას დასანახად და მე უფრო სპორტსმენი ბიჭი ვიყავი და ამ დროს გიული ალასანია მოყვა კავკასიის ეთერში 20 ლამდეო კედლის გარეთო არ უნახავსო რა ხდებოდა და მაგიტო გასულებდაო მე მგონი მიშას იუმორი ვიცით ჩემი კუჭინი 2 წელში და შეიძლება ვთქვათ რომ მისი სპორტი იყო ასეთი ძალიან ისეთ ხურმა მიშასეული. ჯიბის ბილიარდი. ჯიბის ბილიარდი. გაუჩვენეთ ეს დავამთავროთ. უფრო ხარ გაგებავს ფოთეში რაც არ დაგაგვერდებთ. აი დააპაუზე, დააპაუზე. რატომ რაში ვიყავი? აი კარი ვიყავი, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ. აი ვინმეს რო გაუკვირდეს რომ ამ გაბარტებს ანუ მე კარი იყო. კარში აყენებდნენ ბიჭები. იმიტომ რომ ისედაც გოლი ვერ გავიწყდა. მოდი ერთ რაღაცას ვისვრი. სულ არაფერი არ ეკრა. არ დავასრულოთ და მერე არ ვთქვა. ერთ რაღაც მეკარეობაზე ვიტყვი რა, ანუ თბილისურ თემაში მეკარეობა ნიშნავს რომ ანუ არავის არ ჭირდები. მეკარეობა ეზოსტემბურგში, ხო? ეი, რა თქმა უნდა. მეკარე და მსაჯი და დაჟე ჩვენ ყავდა არა, უბანში დაჟე ტიპი ყავდა არც ამსაჯებს კომენტატორი იყო. კომენტატორი იყო. თქვენ უბანში ძალიან დაგიჩაგდა, ჩვენ უბანში მე საბურთალო არა ყავდა. მე საბურთალო ვიყავი. არ შენ პლატოზე იყავი, ძმაო, საბურთალოზე. ან მსაჯის თემა დაჟე არც არსებობდა რა. ჩვენ ბურთის მომტანი და მეკარე. ორი ჩაგრული ფენა იყო ფეხბურთის თამაშის, მეკარე და ბურთის მომტანი. ისე ხა პავლოვის ისტორია მოვყვე. მეკარე იყო, ანუ ქუჩურ ფეხბურთში, უბნის ფეხბურთში მეკარე. ეზოს ფეხბურთში. მეკარე იცი რას ნიშნავდა, რომ მეკარეობა შენ არ ირჩევ. მეკარედ გიშევ. განწირული. როგორც ან ყველაზე მძორს, შენ არ გაქვს პრეტენზია. როგორც ყველაზე მძორს გიშვებენ მეკარე. რომ ან დიდი გაბარიტები და შენ მეკარეებს აყენებს ევრაწყოფი. არ იყო ეგრე. არა. უბნის ფეხბურთში ეგრე იყო. შენ მაგარია. ბიჭო, რატო მე მაგარი ბიჭი ყავდა? უბნის ფეხბურთზე მე პროფესიონალურ ფეხბურთზე მეკარე. უბანში იყო პროფესიონალი. უბნის ფეხბურთის ბევრ მეკარეს აყენებს ევრაწყოფს და არ მიდა. ზოგი მეკარე არის ეგეთი. ისწავლე რა კორექტულად. ბიჭო, არა ზოგი მეკარე. 2000 უმეტესო. მე მაგარი ბიჭები 2000 ევროპას უყურე. 2000 ევროპას ტოლდო ისე დამევასა. ხო. ნუ მეთქი მეკარეობა თემაა თქო რა. მაგრამ მეკარეობა უბანში არასოდეს არ გვარჩევა. ყოველთვის არა, არ გინდა არასოდეს. ნუ იქნები კატეგორიული. არა, ჩვენ გვყავდა მაგარი მეკარე. კი ბატონო, გავაგზავნოთ. კლასი რო თამაშობთ პარალელურ კლასთან და ამას მეკარე ვიყო. ჰობი რა მქონდა? ჰობი დღესაც მაქვს ხო? უკვე ეს არის. გეოგრაფიული ატლასებს ვაგროვ. ეს მოიგონა. მადლობა. რატო მოიგონა? არ ამგონია. გეოგრაფიული ატლასი არა კულტურა. არა, რატო? აი, თქვათ ესე რატო? მე ისმაგიზა ბავშვობიდანო. ბავშვობიდან ინტელექტუალი ვიყავი, მაგას ამბობს რა რეალურად. რატო ეს? გეოგრაფიული ატლასი არ ღირს იაფი. მართლა? ჯობია 100-ის არა, ვერ მართლა ვიღე. ბიჭო, რა ვიცი, ხო უნდა იყიდოს სხვადასხვა ენაზე, სხვადასხვა ბევრი ხო უნდა შეაგროვო. მე რატო ღირს? სხვადასხვა კონტინენტის თუ ქვეყნის ატლასი და ამის ბავშვობაში ძვირიღირებოდა. ამის ბავშვობაში ძვირიღირებოდა. ეს ძუნცი. გავუშვათ დალშე შემდეგი. თქვენ ახის გასშენება რომელიც აგერ უკვე 10 წელიწადზე ამას უნდა ვენაცვლოთ. ძალიან საინტერესო ამბავია, იმიტომ რომ ეს რაღაცა ძალიან საინტერესოა. კი, ეს დაბალზე რა კიდე დაბალზე. ანუ მოდი ჩვენ კონტექსტი განვიხილოთ. რა ხდება ფორმულაზე? ანუ ფორმულაზე გადაწყვეტეს და დატოვეს ერთი. ფორმულა ისევ გასართობია. ეს ფორმულაზე გადაწყვეტეს რომ ან გუბაზი კი დადის ყოველკვირა ჩვენ ეთერებში, მაგრამ გუბაზ ვერ ვათეთრებთ. და რითი შეიძლება ადამიანური გუბას დავანახოთ. რითი შეიძლება გავათეთროთ. ადამიანობა დავანახოთ. რომ მოდი მასთან ჩავწოდოთ ისეთ რომ ბავშვობას მოყვება. მოყვება როგორ იყო მეკარე. მოყვება რომ ატლასებს აგროვებდა და იქნებ ვიღაცას გული მოუბრუნდეს. მასზე და მოყვება რომ ვენახი უყარს. ბნელი ტიპი რომელიც და მოყვება რომ ვენახი უყარს, თო. ეს აღარ არის როგორც ქართველ კაც ვაზი. შაში შეგაძრეა. ვაზი ტიპი რომელიც ფიქრობს რომ ძალიან კარგი იყო ბავშვობა. აი დავიწყოთ. რა მახსოვს, რომ 1 სექტემბერს რომ მივედი მასწავლებელმა ვთხოვა, რომ აბა ბავშვებო ლექსები ხოთაშვილის ლექსებს ვერ ვიმახსოვრე. პოეზიას პარტიში მოვთ კითხეთ რა. ესე პირად ვერ ვიმახსოვრებ, ნუ. რომ მივედით, აბა ბავშვებო მოყევითო ლექსები და ასე რიგში დავავალე. რა, მოთქვა, აქეთ პიცარიო, იქით პიცარიო. How it's a motion, which I'm a person of Publix and Ritz. Journalist, Muria, Tauseraga Huria, Tetriku de Shawiku, well, Dahu. It's what I think modest. I could be sorry, I could be sorry. Kamzi, Murias, Murisam Sakura. Sorry, I could be sorry, could be sorry. I'm a sad job, they say, Gubas, Mark, I could be sorry, could be sorry, get Koda. That's what we now read. Bates, he does get with you. Is Arabic Gubazis, Benepis and Gubazis track is a poor was tragedia. Poor tragedia, I'm Roman was Gaushua. Salian did it out of the town shown a bit of Madkadauka, the Madloba. How the depist. All the Gasartopi showed Ahura. It's interview Shekna. Sanic is a star. Archiromel Spinasteba, Europel pensionerebis, Moparuli Pulit. Europel pensionerebs can Moparuli Pulit, Tapinasabul, Televisia, Ger, Wapshera Tragedia. Miriam Televisia's rock, Politicura, Ambitze, the morals, the ethica, the Sasgodo Brutto, the Pretenzia, Gaulena, Europol pensioners going to war with the man of Pinance, but the Sakato jar is going to move. Ara, Borota is of Hormua, Ukata, the jar is Poligato, Patara, Zabacho, Sakato, Patara, Jari, and Moparul Pulit dies. Has the European Sakato, Jar is Pulit. Gamjis rebus kaushta idea da taekhmara pa ekh khatjis sudreshiyarian imtoro qola gasartobi garsema datosma es dakhulbar es darcha sochors kide darcha gasartobi vakhosada es gatseba darcha vakhosam ძალიან კარგი კომიკური და ჯიჯი ლაშვილის გადაცება და ეგ მინა სიტკომია რა ეგ სიტკომი ხო ერთო გიული ალასანია მიშაზე რა ქვია ხლიქს გიორგი თარგამაძის გადაცემას დარჩა გიული ალასანია მიშაზე სულიად რანშაულო ადამიანი არის ციხეში რაც თავისთავად არის წამება პატაშორის და არავითარი ნიშნები საიმესა რომ განიკურლება ეს ადამიანი არ შანჩეჯეროს Honus Ruliat Udana Show, Adamiania, Tiheshi, that's no arbitry. Araberazabets in the Bararo, Picho, Deda, Rolaparacop, Schwilze, Romel Satsuts Ameben, Laparacop Squaemotsit, Lapshara, Hoda Magasov, Deda, Romel, Laparacop, Schwilze, that's Ameb Schwilze, Molaparake, Deda, Swana area. Equargavida, wrote Avermo, Rogorambos, it's a Rashub Atame Benectemas Guakida. What is Atame? He's what Atame. Key Rogor We can have you on Dazor, Megon Shed does know the best, Fadara, Dalagabuli, STP, as I get Shadow Daho House, except that Kiki. Could I agree? Ragu, Satam, what a show is he? But Suliat Udana Sholo. Memoni Zalian Esedros Home Zalian Midroshevino. Ara, but Argos Maxus, give it on Mara. Islomia or a tema, or the Dahlob 30 to 16, Chem Sartan, Shemta, Misha Untrosishwili, Nomelsaris, Sruts Polani. I was part of Lake Tanerta, Zarlech, Helshida, or Datswa. That's a hope. As or Datswa, make whatever Zalian, Braziani Sach. Anshin, Egonoshin, I'm Lex Darcho. The Zalian did this Runokran, Brazian Sach as Raime, where Balru communicates Mokwesta. Ravel Communication. I agree. I'm positive. I told you to correct that means that my body, my children brass. Shen, I'm exercise. Mat Kasta, Shen Miholda, I'm tax. Children to us, tax. Nika Guaramian, that's Muzrova. Sam is there, I'm sure there is swap. Me m'interesებს შევთქვათ ველაპარაკო იმ ადამიანებს, ვინც არირჩევს ნაციონალურ მოძრაობას და ვისი აზრებიც ჩემთვის მისაღებია და ჩემი დამოკიდებულებებიც მათთვის არის მისაღები. ნაციონალურ მოძრაობაში კარგი რა. და გავაჩვენე. არ ჩემი ამოცანა არის რომ მე ველაპარაკობ, ვინც არირჩევს ნაციონალ ნიკა გვარამია, რომელიც მარტო მხოლოდ ერთ ან ნიკა გვარამია როგორც უნდა გახსნა ნაციონალური მოძრაობა გახსენება 7 ნოემბერი გახსენება გაправება 7 ნოემბერს გახსენება ნაცების პროკურორი მე ნაცების მედია ატაშე მაგრამ არ სწორი ეგ როგორ თავსებადო აი როგორ თავსებადო ეხლა ნახე მე ემოციურად რას ხდები ემოციური ინტეგრაცია ჩარ ხო ანუ ნიკა გვარამია ხარ რასაც შევყვები რომ ნაცია მაგაზე ვინო ხერი შეგეძინა აღმდეგება ნაცზე მეტად ნაცია და მიშაზე მეტად მიშისტი იყო უბრალოდ ამ ტიპს აი შიგნიდან სხვა ვაიბი აქვს, ანუ всё აღარ უნდა რა ნაცობა და აქ შესაძლებლობა რომ არ იყოს ნაც, ანუ არ არის აბნი მიგზადება. გიაბარამიძე არა, სხვა რამე უნდა. მარტივი შეკითხვა. საყვარელი რესტორანი რო გაქვს ლონდონში? აი ეხლა არის არა, ტესტია. სააკაშვილს დაუპირისპირდება თუ არა? არც ერთ შემთხვევაში. მაშინ ნაცია. დები? მე მგონია რომ ეხლა ესეც მიშასგან აკაღებული ეს დაბრო. Mitoma rakhar ho ek temats magram me vabov shinagan live sqva rame unda sheileba mishas gakomprendivab realurad nika gvarami es isi ra unda da makmonchia ra datreu nika realurad nika gvarami es unda ro amerikas gat talent magis jurishi ijdes da ai Simon Cowell-ivit itapasedes tipi ro gamoz illusionistur ragatseebs ro khrikets vatare da meore unda ro restoranebshi ragatsa რაღაც თან გული სიღრმეში ისიც უნდა რომ ვიღაცის წამების ავანგარდში იყოს. ჩემი აზრი რო გითხარ შეიძლება დარბენის და მოკვლის ავანგარდში უნდა რა რო იყოს. ჩემი აზრი მინდა ეგორი ერთად არ თავსებადო. ილუზია ტელევიზიაში მუშაობამ ამ გოიმს შეუქმნა ილუზია რომ გოიმი არ არის. ხო. და ჩვენ ვხედავთ რომ მაგალითად ის ანკორაც ამან და პროდიუსერა და ასე შემდეგ და გონია რომ ესე აი ჩესნა არა რა თქმა უნდა არა სრული ჯაქსალის მიიღო იმიტომ რომ ეს გოგო არის პლასმასის მომღერალი კი ბატონო არანაირი ემოცია არ მოდის მე ნულის მაგ მუსიკასთან შეფასება და სხვა რამე ერთამ კითხვა და ბატონი ნიჟარაძე არის პლასმასი კი ბატონო ერთამ კითხვა დავსვა იმიტომ რომ მაგალითად ხალხი ბევრი ვიცი ვისაც ძალიან მოეწონა ეს მე არ მომეწონა ხო მაგიტომ მაინტერესებს რა მე არ მომეწონა მე გეტყვი კაცო მე თავიდან ბოლო ნოსტალგიაზე დამყნობილი შოუ შენ მოიტანე ნებისმიერი 80-იანების, 70-იანების, დაჟე 90-იანების ისეთი ფოლკლორულად, თბილისში ფოლკლორულად გავრცელებული მსხვილი სიმღერა და ამღერი ვისაც გინდა, რომელსაც არანჟირებაში ხმას გაუსწორებ. ეგ იყო წარმატებული პროექტი, იმიტომ რომ უყურე, გაიხსენე საუკუნის ნოსტალგია, მაესტროს ძალიან წარმატებული პროექტი, სადაც ანუ არც ერთი უმეტესობა არ იყვნენ მომღერლები. წამყვანები მღეროდნენ, მაგრამ მე ლიჩნად მე კასეტა მქონდა 3 USB, დიდი სიამოვნებით გუსმენდი და ყოველ ახალ წელს ჩემი ოჯახით მაგას უყურებდი. ელი ჩემი კორპუსი მაგას უცხანაც ნიშნავდა. ეს სიმღერა არის, ეს სიმღერა არის მინასი და ეს აქ ძალიან დიდი ისტორია აქვს ამ სიმღერას. მინა ცნობილი ვოკალისტია, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ტექნიკას კი არ მივაქცევი, მინატყუად გავს, რადგან თანამედროვე ხმის არანჟირება არ ქვია. ხმის გასწორების საშუალებები რეგისტრებს და მე უყურებ ფორციდესთან, ამის ჩემი ხმა გაასწორებს. ფალშებს როგორღაც. ეს არის უემოციო და პლასმასი. ანუ როცა ის მღერის, მე ემოცია არც ერთ სიმღერაზე არ მომდის. შესაბამისად, მე ეგ პრობლემა აქვს, მაგრამ მაგას თავი დავანებოთ. მას გონია რომ ის არის ეხლა სვეტსკი ტიპი, რომელიც ერთოა შოუ ბიზნესში, კულინარიაში, პატანცოკაში და ასე. და ეგოიმება ცოტა ისა პიტეკანტროფი. ხაბეიშვილი. ეხლა მაგას უნდა რაღაცა ნაცები ოღონდ სხვა. ანუ ინტელექტუალი ნაცი. ხო, უნდა გახსენებდა გახსოვთ კრეატიულ კლასს. აბა უყურე კაი რაღაც გამოსულა. პატიმრობიდან როცა გამოვიდა პირველი თავარ არხთან მიმართებით პირველი კომენტარი რა გააკეთე გახსოვს რომ მე რაში ჩავერთვებიო კი არაფერში არა თავარი ჭკვიანის თემა დავხვეწეო და მან ვიქნები კაი მოკლედ მას უნდა ის რაც არ შეიძლება რომ კონდეს ნაცებს არც ერთი სახე ირაკლი ტაბლიაშვილის მონოლოგი აუ საღო ბიჭო არ გავიგე ძალიან კი მინდა ამჯერადაც ავწდენოდი და უსრულებელ ბიზნიადას ანუ ქართულ ჭაობურ პროვინციულ და ორღობულ პოლიტიკურ თემატიკას და მესაუბრა მხოლოდ შემომინდინარე პროცესებზე მაგრამ ამ შესაძლებლობა ამ კოლექტივმა ბიზნიადამ და ვასალურმა ჩემი შეფასებით ამაზრზელმა მადლობებმაც კოლექტივმა ამე მოგაგიტო გითხარ რომ წავიკითხე და ძალიან მადლობას ვაზრობ მაგრამ თელი თემა რა არის ბიჭო გასართობ გადაცემებს რო ხურავ ამას რა და ამ არ ვიცი როგორ თქვა მენტალური აშლო არ არის ეს ჯამთელი მე ვერ შევაფასებ სერიოზულად შენ რა თქმა უნდა ყოველგვარი პოლიტკორექტული არა პოლიტკორექტული ამ შემთხვევაში დავრჩები რა თქმა უნდა არ არის ეს სასაცილო თემა ბაჭო არა ეს საკითხი არ არის ამას მე სამედიცინო თემაში ვერ გავიყვან ძმაო ანუ ვერ გავი შავა იცი რა არის შენ რო ყავდა გახსოვს მაგრამ ის სხვა პერიოდი იყო თვითკოტე მაგრამ ის არა ის კაი კაცი ის ძალიან კაი კაცი არ ქონდა იმას პრეტენზია რომ საქართველოს გადაარჩენდა კაცო ვაფშე არა მე მგონი როგორ არის იცი იცი რომ ერთი წინადადებაც ვერ გავიგე რა თქვა ან მარტო ეგ ან მარტო მისი აზრით ქართული ოცნების თემატიკა დისკურსი არის ჭაობური პროვინციული და ორგობული ეხა უყურებ ეს თუ მართველი პარტიის, რომელიც წარმატებულად მართავს ქვეყანას ამდენი წელია და მე მგონი საკონსტიტუციო უმრავლესობას აიღებს. ეს დისკუსი თუ არის პროვინციული და ჭაობური. როგორი ჭაობი და პროვინციული არის ის, რაშიც ეს იმყოფება, ხო? რატო გაქვთ თქვენ დედავატირე, რომ გაქვთ განცდა რაღაც შეცკები? ბიჭო, არა. რატო გაქვთ ეს განცდა? იმოგცათ ეს განცდა, მაგას რომ ამბობ, ეგეც არმევას. ამ ყველაფერს. ვაფშე არც მინდა დაუშვა, რომ ამას გონია ვინმეზე შეცკები ორღობის წამყვანი. ეგ არა, რატო აქვს ამას? ირაკლი ტაბლიაშვილი და თვითონ არის ორღობის. ირაკლი ტაბლიაშვილი, რომელსაც აქვს უმდაბლესი რეიტინგი. ძალიან გონია, ანუ მწყვენია, კრინჯი. გადაცემა რაც არის ეს არის გადაცემა ნინის უთხარი და ნინი მოგვაწოდე ირაკლი ტაბლიაშვილის რეიტინგი ან საერთო დათვლაში გადაცემაში რომელ ადგილზე გადის 100 მერამდენეა 100 კი არა და 600 გადაცემაა და ძალიან მერამდენეა დევდარიანი და ლაშობუგაძე ლიბერალი აუ სერიო აი ეს ის რეიტინგული ხალხია ჩი ლიბერალებთან ბრძოლის და ნატაფერაზე დასაჯონება ეს აკრიტიკები ხელისუფლებას ურენ აიციან ამათ ლიბერალობა რა არის ან კლასიკური ლიბერალიზმი რა არის აქ ლაპარაკი ზედმეტია არის რაღაცა ლიბერასტობა მტრისხატი გამოგული 10000 ჯერ ვილაპარაკი ამაზე აზრი არ აქვს ამის არა ერთი ლიბერალ მახსენდება იცი ერთხელ რუსებმა გააკეთეს ასეთი სიუჟეტი სხვა იქ რო გამოჩნდება ხოლმე ვიღაც ძალიან საინტერესო მე ირონიით აკეთებს ასეთ სიუჟეტს დადიოდა ქუჩაში და ხალხს ეკითხებოდა რომ აი გინდა თორე თქვენი შვილი ჰეტეროსექსუალი იყოსო და არა რას ქვია რა ზრდო ჰეტეროსექსუალი რატო უნდა იყოს ჩემი შვილი და აი რაღაც ამ სიტყვას მაგონებს ხოლმე ის რომ არიციან ეხა ეს ლიბერალო შენ ლიბერალო და თქვენ ლიბერალი ხართ არა ღმერთმა დამიფაროს და რაღაც აი ამკვიდრებენ სიტყვას ვინ არის შენი სიმპათიური ხო გახსოვს კი აა ესენი არის სვედნები და ლიბერალ მარტივად რა ხედავ ინფორმირებულები არ არის მოსახლეობა და მე მართლა მაგ პრეტენზია რომ საშილად კარგად ვიცი ლიბერალობა ანუ მეცნიერულ დონეზე ნაკვლევი მაგ არ ვიცი მე ვიყავი ნომერ პირველი ლიბერალი არა მაგის გარეშე ანუ აკადემიური ნაშრომები მაქვს ამაზე გაკეთებული და მე დარწმუნებული ვარ რომ ქეთი თევდარიანმა და ლაშაბუღაძემ ლიბერალიზმი არიციან მართლა არიციან ამათ გონიათ საბჭოთა კავშირის პერიოდში შექმნილი მითი და მეორე მხრივ ესე იგი კონტრკულტურა და რაღაც მოძრაობა რომელიც ტრენდში იყო ის გონიათ რომ დღემდე აქტუალურია ფუკუიამას ლიბერალიზმის ეს რა ქვია და კაი დიალოგია მე მარტივად ვთქვი ლიბერალური დემოკრატია ადამიანის უფლებათა დიქტატის კულტურა და საზოგადოება რომ ადამიანი არის ყველაზე უზედაესი და არის ვალდებულებების და ღმერთის და მეტაფიზიკური არსების არსის დიქტატის კულტურა. ძალიან სხვაგან მიდის. არა, მე ჩემსაც ვიტყვი, არა, ამათ არ ვცი პასუხს, კაცო. კი ბატონო, მე რაღაცა მაშინ ამათ. მე მინდა ვიცხოვრო, აი ამასაკში მე ვიყავი ლიბერალი და ამაზე გაცილებით მაგარი, მაშინ ჩემდა სამართლოდ, მაშინ როცა ესენი ლაშაბუღაძე ბოდიშს იხდიდა, თავის და სწორად მოიხადა, მაგრამ გველის ნაკმენები დახსოვს, ხო? გიორგი რუსის შესახებ, რაღაცის დაჯგაბნის გამო ბოდიში მოიხარა დაჭმორდა მაშინ მე ძალიან ცუდ რაღაცებს ვამბობდი ილია ჭავჭავაძეც საპატრიარქოზეც ბოდიში არ მომხდია და არ ვიყავი მიღებული საზოგადოებაში მაგრამ თავში მიკროდა და ეგრეთ უნდა იყოს იმას საკიდან გამომდინარე მე გავიარე ცხოვრება მეორე რამ დამატდა თავს და რაღაცები შევიცვალე არის ცხონების კულტურა არის ცხონების კულტურა და ცხონდეთ ა მაცადე მე ჩემს იმათან მიმართ იმათ არ პასუხობ კაცო არის ცხონების კულტურა არის სამომხმარებლო კულტურა ესერი მაგალითად კეზერას ჩნირები ჩერგო რო დასის აი ეს კულტურაა ჩერგო რო დასის და თქვა ნაღდად თქვა ჩერგო იცის ლიბერალიზმი აი ნაღდად იცის მაო ფედერალისტების წერილებით წაკითხული აქვს და მე წილად რაღაცებში წერილი ეხლა რაც შეხება მარტოა ილია ჭავჭავაძეს თქვა მისი პოლიტიკური შეხედულება რაღაც რაღაცა ერქვა ლიბერალიზმს ეს არ იყო მართლა სხვა რაღაცა მაგალითად ილია ჭავჭავაძე მე სულ მაგ არგუმენტს ვიტყვი სხვა რაღაცა ერქვა ილია ჭავჭავაძის ექსპროპრიაცია რატო არის არასწორი ილია ჭავჭავაძის აქვს ესეთი წერილი სადაც აკრიტიკებს ევროპის მილიტარიზაციას და ამბობს რომ აი ამერიკა როგორ სწორად იქცევა იზოლაციონიზმი ქონდა დღეს პირიქით არის ამერიკის მილიტარიზაცია და ევროპა ანუ ილია ჭავჭავაძე უნდა დაიკითხო კონტექსტში რაში გადაიქცა დღევანდელი ლიბერალიზმი ლიბერალიზმის ანატომია ვაკეთებს ეს გააცებას. ეს არის გენდერული პოლიტიკა ეგრეთ წოდებული, ეს არის LGBT თემა, ეს არის ტრადიციების წინააღმდეგ და ტრადიციები, რამე ტრადიციები კი არ არის ისეთი, რაც ადამიანად გვაქცევს, იმის წინააღმდეგ გააძლებული ომი. იმას რომ ეს ყველაფერი თან არის ის კი არა რომ თან არსებობდეს სხვადასხვა ერთად. რა თქმა უნდა, შენ თუ ის არ ახარ, შენ ხარ მტერი. ეს არის თავისუფალი საზოგადოება და მისი მტრები. ეს არის ცნობილი მაგათი ბიბლია. და ლიბერალიზმი მე თუ გითხავ, არის ჩვეულებრივი რელიგია, სექტა, ღია საზოგადოება და მისი მტრები. ეს არის ჩვეულებრივი სექტა. აჰა. რელიგიური ნიშნები. კი. მე მგონია რომ ნახე, დღევანდელი ლიბერალიზმი დაჟე როგორ არის. მაგალითად, ტეილორ სვიფტი ან არ ვიცი, კენდალ ჯენერი ან რაღაცა რო არის ლიბერალი და ამბობს, რომ ლიბერალია ვამართლებ, ვიდრე სხვა შანსი არ გიგვიჟი. ბიჭო, ეგრეც უნდა კანიეთ, სხვა როჯავს, სხვა რამეს ვამბობ. ლიბერალი რო ამბობ, რომ ლიბერალი ვარ და რაღაცა რა, ვამართლებ, იმიტომ რომ იმ საქმეშია და ეგრე უნდა იყოს, მაგრამ აბიჩნი ტიპი რო გამოდიხარ და ლიბერალი ხარ და მართლა გიყვარს ეგ და გჯერა მაგ იდეის, ხო? მაშინ პრობლემა გაქვს. და პროვინციიდან რო ჩამოდიხარ და გეი რო ხდები, იმისთვის რომ იმ სიტუაციაში შეხვდები, როცა არ გაქვს მიდრეკილება, ძალით რო გეი ხდები. ვიცი ეგ მაგალითები მე, შენ ციცი. გეი ხდები რა, არ გინდა რო იყო გეი. უსოკა უნდა მიგიღოს. უსოკა უნდა მიგიღოს და მოდი მარემ ეგ იყო და არის ეგ. ეგორის მეორეზე ბანკოკმა ჩაყლაპაო რა. ხო არის ეგ საქართველოს. საქართველოს ჩამოდის კაცი ანუ ფაქტები ვიცი კონკრეტული როგორი ტიპის გამოდის კონსერვატორი შეიძლება ეკლესიაში მლოცველი ბრევი წევ და მე ხდება გეი იმიტომ რომ უნდა უსოკაში შესვლა და დამკისებს იმიტომ არის გეი ხო მაგრამ მან თავარი თემა არის სხვა ანუ აბსოლუტურად ყველა 115 ადგილზეა ტაბლოში 115 ადგილი აბსოლუტურად ყველა დისკუსია სადაც რაღაც კონკრეტულ იდეოლოგიაზე იქნება თუ არ აქვს შობა რაღაც კონკრეტულ საკითხზე დაისმის კითხვა და პასუხი არის რომ ამათმა რაღაც არიციან და არგუმენტი არასოდეს არ მოყვება აპრიორი იმათმა არიციან ვინც ამაზე საუბრობს აშა ბუგაძე როცა ამბობს ამათმა ლიბერალიზმი რა იცია და არგუმენტს არ აყოლებს რეალურად მისი წარმოდგენი ლიბერალიზმი რა არის ნული წარმოდგენა აქვს, რას ნიშნავს ლიბერალიზმი. რას ნიშნავს ლიბერალიზმი დღეს? ან ნეოლიბერალიზმი რას ნიშნავს? მან არ იცის რას ნიშნავს ნეოლიბერალიზმი, მან არ იცის რას ნიშნავს ლიბერალიზმი თავისი ჩასახვის და ფუნდამენტის პერიოდიდან 21-ე საუკუნემდე. რას საკვირველია? და ბოლო ინფორმაცია. და ბოლო ინფორმაცია მინდა სუს მიულოცოში წარმატებული ოპერაცია დღეს გავიგეთ რომ სუსის თანამშრომლებმა ასაფეთქებელი მოწყობილობები 6 ასაფეთქებელი მოწყობილობა აღმოაჩინეს საზღვარზე რომელიც ჩვენს თანამომავლეს უკრაინაში მოვალ პოლიტიკოს რომელიც ზელენსკის პარტიიდან იყო ამ კაცის კურატორობით გადაჰქონდათ რუსეთში ორონეში და ეს არის ძალიან მაგარი რამ ანუ ჩვენ ამან რეალურად ძალიან დიდ ხათაბალას აგვარი და ჩვენ მე მინდა თქვა რომ გძელდება მსელობები ესე იგი რაღაც მაიმუნობის და დიდი მადლობა სუს კონკრეტულად რომ აი ესე ხიზლათ არის და მართლა მადლობა რა ომში ჩართვის მზაკრული გეგმა ისევ ცოცხალია ამას სხვა გეგმა არ არსებობს ანუ ეს გეგმა ისევ ცოცხალი არის და სამწუხაროდ ანუ ესეთი მავნებლური მეთოდი როგორც არის ტერორისტული აქტი განხორციელდეს საქართველოს გავლით და ამაში არის ჩართული საქართველოს არ ვიცი მე მოქალაქე ქვია თუ უბრალოდ ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელი ქვია მაგრამ ქართული გვარი მაინც ხო აქვს და ანუ აი საქართველოს არ არის ჩართული მაგ კალიბრის ქვეყნის ღალატზე და მართლა უსამშობლოობაზე გვაქვს საუბარი რომ ანუ ადამიანმა დაგეგმა რომ ჩვენი ქვეყნიდან შესული ქიმიური ნივთიერებებით განხორციელდეს ტერორისტული აქტი. Ამაზე იყო საუბარი რაც აღკვეთა. Ზუსტმა და ნუ რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ასე მოხდა და მადლობა სპეცსამსახურებს რომ დიდი მადლობა. მეგობრებო, ჩვენ უკვე წყობში ვართ, ხვალ ერთმანეთს შეხვდებით. არ დაიშალოთ ხვალამდე. აბა, კარგი. მადლობა ყურადღებისთვის ხვალამდე.